საქართველოში მიღებულმა დასიცხვამ ლატვიელი ჯარისკაცი იმსხვერპლა შეერაღებული ძალების პირველი ქვეითი ბრიგადის კაპრალი გერმანიის საავადმყოფოში გარდაიცვალა. იანის ვიოტკევიჩი ივლისში საქართველოში მიმდინარე სამხედრო წვრთნებში მონაწილეობდა. სწავლება კი მთიან ადგილებში მიმდინარეობდა, რა დროსაც მაღალი ტემპერატურის გამო სამხედრო თავიც უდად ეგრძნო. ჯარისკაცი ჯერ გორის ჰოსპიტალში, შემდეგ კი გერმანიის საავადმყოფოში გადაიყვანეს, სადაც მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა კიდევ უფრო დამძიმდა.